რას ვსვავთ და რას გავმარჯვებთ? რას ვსვავთ? რას ჭამთ? ანუ ეს იმდენად არის სასმელი, რამდენადაც საჭმელი. ანუ ვლადიმერია რა. თავანთ ვისკონსინის ჩახუჭუჭებული აჯაბთან და ძაას პარაკი დამატებები რა და რა არ ჩვენ გაგვიმართოს რა სოსისკიან ყველიანად ან ცხარეცაა ცოტა ძალიან შევიცვალოთ ადგილმდებარეობა გადმოვედით ახალ ობიექტზე ამასობაში შემდეგი პროექტიც დაიწყო რა არის აქ ომში ვართ აქტიურად ბომბები ცვივა თუ რა ხდება ბიჭო ვაიმე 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 ფეხსაცმელებს კი არა ლურსმებს უნდა გაოფრთხილდე რომ არ შემერჭო ძალიან სახიფათო აქ სიარული აბა ძვა ფილაო ხართ ფილა გაოშთ კაი მაშინის უნდა ვიყიდეთ ის სპეციალური ვიყიდით ხო ჯერ დავშალოთ ყველაფერი ჯერ დავშალოთ გავამზადეთ ფილისთვის მილები შესაძლებელია რომ წყალი მაინც კონდეს აქ ხო რა ჩავეს ონიტაზის გამოცვლა ეხლა გჭირდება თუ მერე? ამის გამოცვლა არაა. ამას გამოცვლით მაშინ. ადამიანი ცხოვრობდა აქ, ზემოთ ქონდა ცარიელი. არასდროს არ ქონდა გაქირავებული. ბიჭო, აი ეხლა რო ეწევი აქა, ტოლია და რაღაც, რომ დააგდე ის ნაბერსკალი, რომ მოეკიდო საქაურობას, ეხლა მეც კი არ მინდა რა. ეს ცეცხლმა კი მინდა სი, რა გიტეს? ცეცხლი, მიუაფშილი მინდა. არა, ხო, ეს უსაფრთხოების. ამას რა უნდა გაიგო, ჯერ უნდა გამაშრო. სიფთხილე. გადავწყვიტეთ სამზარეულოც მოვაძროთ აქედან, მთლიანად უნდა გავატყავოთ ეს სახლი. და უკვე მერე გამოვიდა? აი ეს არის ძმაო, როდესაც სხვა გზა არა გაქვს. აქ იყო წყლის გაჟონვის შემთხვევა, ამიტომ ყველაფერი საკმაოდ ობიანია. ამ ყველაფერს მე დასჭირდება გაშრობა, გაქლორვა. აი მან გავუშვებთ ფილას. ხო, და დანარჩენს გავუშვებთ გიფსო კარტონს, სპეციალურ გიფსო კარტონს. აი ახლა ეს კარადა ეს ამის დატოვება. მიდის გუგუნი? გუგუნებთ არა? გუგუნებთ, დუდულებთ. ვა, რა მაგარია ჯიგრებო. რა სისუფთავეა. სისუფთავე ფელელა. მაგრები ხართ. და გათბობაც მუშაობს არა ჯიგარ. ეიაც. სვენიერია. გოგუნებს ამერიკა. აჰა, აქაც გაგიწმენდიათ. სარკეებია ეს რაღაცები, ცალკე დადგეთ, იმიტომ რომ ეს გამოგვადგება სად. ჯიგრები ხართ. ეს მასალა შეიძლება გამოვიყენოთ. სადა, შეშად? არა, და რაღაცე. აგე ვალო, აი გეუნებოდი, მე როდესაც შეძრომა შეგვეძლებ, უნდა გადავაბათ ის ისა. შვენიერია, მაგარი პროგრესი გვაქვს. მე მგონი ეს იქნება ლამაზესი საკული და არა, მაგარი გამოდი. ეს უნდა იყოს ლამაზესი. ბუხარი აქვს და ბუხარი. აბა ბიჭო. აი ეს მე გავლაკოთ. რა? ეს. რა დგინდა? კედელი გავლაკოთ და იქნება ლამაზი. მაგრამ აი მაცი ვარი, მან თუ ჩადგა, მაგარი იქნება რა. აი ეს რა მილია? აი ხალია. გაჩერებულია აქ. კარგი. აქ იქნება გასქურა, აქ იქნება გასქურა. მეტი აქ არაფერი აღარ იქნება. აქ იქნება ტონკანი თავის რაღაც რაღაცით, ზემოთ თარო. აქ ლამაზად შევფუთავ ყველაფერს, ხო? ლამაზი და აქ იქნება ისა. სარეცხი საშრობი რაღაცა, როგორც ევროპაში ეგეთი მომენტი. დაგვჭა ახლა აქ ადგილი. ეს არის შვენიერი კუთხე. არა, ვაშენებთ და დრაის ხედავ გამწოვია იქა. აი, ანუ დირკა აღარ გამიხურეთია შეძახარ. აი, ცათა თუ აგიფოთია ის კედელია და ხოდა იმაგას ხოდა მოვიდან უკვე არის ეხლა რადგინა კედელში ხრიტო რაღაცეები პროცესი მიდის იმ კაც დარჩენია მოტოციკლეტის კაც და სუბოდიშები იხადა მე ვფხარი შენ ბიჭო შენ ერთი მოტოციკლეტი გყავს იქ და რა სილამაზეა აბა აბა და დაგკრიან და აკრულებ მოდა აუ გაუფართოდი ეხლა საქართველოს სოფლებში ბერგან ამაზე მეტი მე რემონტი არც აქვს. სამწუხაროდ სამწუხაროდ ესია. შევიდეთ და ახლა იქ გავაკეთოთ. იაფათ.
აი ამდენი ნაგავი მოყვება შენებლობას, როდესაც რამე საკეთებთ და ჯერ სადვართ. კიდევ იმდენი ნაგავი იქნება, რომ წარმოდგენაც კი რთულია. გაიწმინდა ყველაფერი, ჯიგრებო. ეხლა დავახაროთ, აბა მომწანეთ პატიციონ. აუ ეს რა ქენით? გამბალბიცები ავაცალები ატაკი და კერლებიდან. საერთოდ რამე დარჩა ამ სახლის? ამ სახლის? ო. აი აგური რჩება პატიციონ. ვან არჩება აქ. Washer and dryer. აქ ნიჟარა წავა იქ ფანჯრის ქვემოთ. ტუალეტი წავა აი აქ, სადაც იყო და მშვენიერი იქნება. შეიძლება ერთი კარადაც კი ჩავსვათ სადღაც რაღაც მსგავს. ჯო არ გინდა ეხლა დაანებე თავი, ჯინაზია ეს კიდე. აჰა. აი ქარის მილები და რაღაცეები, ხედავ? ესაა, ეჭყალია და გადაკეტილია. გასაგებ. ეგა ეგრე გახსნილი, ეგრე დაადე მე რო ის რომ მოვა სანტექნიკი. რო ვანახოთ. ხო, ადვილი არ არის უფრო აქედან გაშვება ვიდრე იქიდან, კაც. ჩვენი გეგმა თუ რა გვაქვს აყიდელი? დღეს გიფსო კარტონი შეუკვეთე. ხედავ რა ხდება საქართველოში. გამოსვლები და დემონსტრაციები რომ აი რუსული კანონის წინააღმდეგ. აბა, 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 ეგ სახე რა იყო? ხო ვიცი რომ შენ რუსული კანონის წინააღმდეგი ხარ. მე ყველა ნაირი კანონები არ მევასება საერთოდ. შენ საერთოდ კანონების წინააღმდეგი ხარ? მე ყველა ნაირი კანონის წინააღმდეგი ხარ. რას მიგიცალავ, რომ მიგიცალავ? დამირეკავთ. ამ დროს კონფერენციაზე რო ვიყო? დაგელოდები. ისინი ხوار დაგელოდები. აი ხო შენ არ შეგწივდეს ეგრე. ძალიან ყეინი ვით ნუ გამოხვედი. ნახე რა სიმშვენიერია. მაგარია. კარგი პროგრესი გვაქვს. ეხლა მაგ ფიცრების გამოცვლა შეიძლება და მე ზემოდან დაფარება. ამ ფიცრების შესწორება ხო შეიძლება? რა არის? სამამდე მუშაობს ის ნაგვის ადგილი. ორი რეისი უნდა მოვასწროთ, ასე რომ ადრე დავიწყე. არა, დიც ვიღებ. იმა ვერ დავტვირთ. ასე რომ მოგიწევთ ადრე ადგომა ჯიგრებო ხვალე. ადგებით რა დილით რა, დღეს ნუ რაფეს ნუ დალევთ. თუ გინდა დალიეთ, თუ ადრე ადგებით გაფურჩქნული სახეებით, კი ბატონო ძმა. ო, გაზაფხულის მშვენიერი დღე იდგა. და ჩვენ ისეთი მშვენიერი გაზაფხულის დღე გვაქვს, რომ შემდეგ კვირაში მთელი კვირა თორსველოდება. მოდი ძია, მოდი, მოდი. აი ჯიგრები. ორი კვირა ბიჭები სახლს ასუფთავებენ, ანუ ატყავებ სახლს. ვაუ. ანუ გარაჟი გაიქცო. და ეს ერთი გარაჟი და იქ რო გვაქვს კიდევ ის. თბილისშიც არ არის ეგეთი ნაგვის და ამას გაზაფხულზე როდესაც ეზოს დავალაგებთ მერე მივხედავ. და დაერჭეთ 7 საათსა და 45 წუთზე. და აქ ხავართ ქართველებს ისე არ შევიათ ესე ადრე ადგომა. ხო? როგორ არ შევიათ? როგორ არ შევიათ, რაღაც. ეს ახლა ჩვენ ამერიკელ ქართველებს კი მაგრამ. Просто საქართველოსი არ ჭირდება ახლა ესე ადრე ადგომა. ჩაერთო მანქანა. აჰა, აი ჩაერთო. ისე რა უხმაურო მანქანაა ეს საერთოდ, ჰა? დავე. სადაც შენი მანქანა და ის უარი. დღეს მოიყვანენ. დღეს მოიყვანენ ჩემ მანქანას. იმედია. ო რა, ვისაც აიღეს თუ მაგარია. აკეთებენ რა, ეგ რაღაც სერვისი ქონდა რა. ანტენა გასაკეთებელი, ამერი გა. არა, ანტენა გააუკეთეს და მე რაღაც აღმოაჩინეს, რომ იქაო იმაშიო ფარშიო, შუქში რაღაც წყალი ჩამოდისო, რაღაც ის არისო, ჰერმეტიულობა აკლიაო და ბარე მაგასაც გაგიკეთებდო. თან გარანტიის ქვეშაა და ეს ყველაფერი პრინციპში უფასოდ ეკუთვნის, ხვდები? აი ეს არის კარგი ახალ მანქანაში, რომ მოყვება რაღაც გარკვეული გარანტია და მე მგონი პირველი 3 წელი თუ რაღაც გარკვეული კილომეტრაჟის განმავლობაში ყველაფერს გიკეთებენ, რაც კი საჭიროა. ზოგჯერ ზეცაც კი უფასოდ გიცვლიან. შვენიერი მზიანი დღე. გადაზიდვების კომპანია ვართ დღეს.
წარმატებული კვირა დავაშვით ერთ პროექტი გადავედ მეორეზე. ანუ ავაშენეთ ერთი სახლი დავანგრიეთ მეორე. ავანადგურეთ მეორე. დავანგრიეთ კარგი მიზნით, ისე ვასაშენებია. ფრანკლინის ქუჩა გაიყიდა. ეს არ გამიჟღერები არსად. რატომ არის ეს კარგი? რატომ? ვიყიდით ახალ ქუჩას. ვიყიდით ახალ ქუჩას და კიდევ იმიტომ არის კარგი, რომ თოვლი თუ მოვა მომავალში. ერთი ობიექტით ნაკლები გვექნება დასასუფთავებელი, ანუ მოსაწმენდი. ეს ჩვენი ყველაზე დიდი გამოწვევაა ახლა, ეს ჩვენი ახალი პროექტი. აი ეს იყო ჩვენი შეჯამება. ხო? და კიდევ რა? ბიძა შენი უკეთესად გრძნობს თავს. გადარჩე. აი ეს არის ყველაზე მთავარი.